სულ რაღაც რამდენიმე თვის ვიყავი, რომ დედიკოს ყურები ჩამოვახიე. აი ასე. მოვკიდე საყურეზე ხელი და ჩამოვწიე. ხო და ახლა ჩემი შეცდომის გამოსასწორებლად მოვიყვანე. 6 თვის წინ ჯერ გავკერეთ ეს ნახევები. ახლა კი საბოლოოდ ოცნება აუხდება და ლამაზ საყურეებს გაიკეთებს ხოლმე. ყველაფერმა რა თქმა უნდა უმტკივნეულოდ ჩაიარა და თქვენც ხედავთ როგორი ბედნიერი არის დედა. შემდეგ მათ მაღაზიაში შევიხედე და ისეთი სილამაზის პირსინგები აღმოვაჩინე, რომ მომინდა ჩემი თავისუფალი ყურები სრულიად შემევსო თავიდან. ამ მაღაზიაში ნახავთ უამრავ პირსინგს ყველანაირი მეტალის, ყურისთვის, ცხვირისთვის, ტუჩისთვის, ენისთვის, ჭიპისთვის, დერმალ პირსინგებს და არ ვიცი, რაც კი რამე შეიძლება გაგახსენდეს, ყველაფერი არის აქ. ამასობაში ჩემი ყურებისთვისაც შევარჩიეთ ძალიან ლამაზი, მინიმალისტური და პრაქტიკული საყურეები. იმდენ ხანს მქონდა მოხსნილი ჩემი ჰელიქსი, ტრაგუსი, ასტერიქსი და ობელიქსი, რომ მეგონა შეხორცებული იქნებოდა, თუმცა გადავრჩით. და ესეთი სილამაზე გამოვიდა საბოლოოდ. ახლა კი თქვენგან ველოდები შეფასებას, როგორ მოგეწონათ ჩვენი შერჩეული პირსინგები და რომელი პირსინგის გაკეთებას ისურვებდით..